გურამ სულაბერიძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით, ბატონო გურამ, სასემოვნო გვესტუმრეთ. საყვარელი კერძი გიწერეთ ხაში არყით და ლავაშით. უფ, უფ, მიყვაზალავ. კი ბატონო. ანუ შესაბამისად დალევაც გიყვართ. ქართველი გასაბა. ვამა ხაში და არაყი დილას რატო? თუ წინადგეთ. ბათაშორის მაგინა, სოსოთხოვლობდი ხალები უყვარს. არა ბოლო მეუღლესახ და კაიყოჭახ. ხალი რო უყვარს, იმიამი უყვარს, რა თქმა უნდა, ხალები კასო ხალები. გასაგები ერთხელეთ თან იმერელი ბძანდებით. ჰობი გაქვს საინტერესო, მუსიკა ინდური. ძალიან მაგარია. ძალიან. დავით წარმატებები მინდა გისურვოთ ბატონო გურამ, თუ კი გასას არაფერი დასამატებელი შეგვიძლია დავიწყოთ. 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 ბატონო გურამ, წესები ვიცით. ბატონო? წესები ვიცით. დასკარგავ რა. ვაირჩი ხავეში გასენით, არ არის პრობლემა. 5 წუთი გვაქვს. პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი, მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთი შემდეგ თქვენ შეგიძლიათ თან ხაიღოთ და წაბძანდეთ, ან გააგრძელოთ თამაში, მაგრამ თუ ვერ შეძლებთ მათ გაღიმებას, თანხას დავკარგავთ. ბრავო გიორგი. ეს მაგობაც. ესები სულ ეს არის. ფასიანი გაცინება. ფასიანი გაცინება და დავიწყოთ, ანუ 50 ლარიანით. მომემზადოთ, მე წარმატებებს გისურვებთ. 3 2 ორი შვილი ყავს. ბიჭო, მეკითხებიან, მესამე შვილი რატო არ გაჩინა, ასეთი კარგი შვილი ყავს. ბიჭო, მე ვუთხარო, რომელ ფეხბურთელს გამოდიოდა, სულ სტადიონზე თამაში. ჩასიძებული ვიყავი და რაოსკი შემეძინა. პირველი შვილი სიმაღლა დავეზო ფეხბურთელად. მეორეზე წისელი ბარათი და უცად დისკვალიფიკაცია მოსა. რა, მაგარი მასა. ჩემთან საუბარი ეს მეგობარო ყავდათი აზორი არაბიძე. ძალიან ცალკე იყო და მასალებელო ვერ მოუხახა არაფერი. არაბიძე გიწა სამი და წადი მომშველი მომაჩობთან. მამა გადაცულა ყავდა. შვიცრუში მოვიდა ეს და ეურა მასალებელო შენ ახალებოდი კიდე მასალებელო ვიყავი მასთან და ხუგამიშვილი. ასე მითხრა ვინ გამოგიშვა იგი მევიდა შენთან. იგი მე დატრება. კარგია. ნიკოლოს გაეცინა მოგვარის ისტორიაზე. დიდი მადლობა. და 50 ლარი თქვენია. არაბიძე ისო და მაგა. არაბი ასე მაკვარანცხი რა გვაქვს ამ არაბიძე? კარგია, ბატონო გურამ. ვაგზელებთ თამაშს. ვაგზელებთ. ვაგზელებთ, მოემზადოთ მაშინ. 3. შედეგი მითხრათ, რომ აი დილანდი არ გამომელება. შედეგი. ნახოთ შედეგი რა იქნება, ნახოთ. 3 2 1. გადამესვალა ჯიმადა. ჯიმადა არის მამიდას ქმარი. ადრე ისონა ჩამყოლების წაყვალა. რამოდენიმე კაცი შევგროვდი და მამიდა გვაქვს თავარი მომწერალი. ბიჭო, ერთი კაცი მეკითხება, მამიდა შენი მოვაქან. მამიდა შენი მოვაქანე, მამიდა შენ რამოდენიმე გეიმავა. რა წისა პატარა ბავშვი. ეს არ გაგიგონოს ბიაშვა, ისე მოვაქანებს, იმარ გაგაყოლებს ამ საღამოს ცოდებს. მეზობელი გადაგვესვალა და ჩემს შევარვა. მოახლოდა ჩემი რიგი. ვიქტორი, თუ ძალიან გეჩხარება, ყველა გაგიშოს უბრალოდ. აუ, თუ არ გაიგეჩხარება, სოკეთას უბრალოდ. ეს ისტორიც ვიცი. იცი. რასლავა როგორ გადავა თქვენ ვინ გაგადრებს ეს შეიძლება უგოდო ძაბი ხალოთ არა ეგა რაზე გაგი ადამიანს გენიალური პასუხი იყო ნუ ფაქტია რომ გაგვეღიმა 100 ლარი თქვენია აპლოდისმენტები მაგრამ 43-ს იყო გადაცილებული თუ არ ვწდები ამიტომ შეკითხვა არ გეშინია რომ დავკარგავთ 100 ლარს ანუ ვაგზელებთ კი ბატონო 3 2 ერთი. შეიძლება მუშაობდე თანამშრომლე, თანამშრომლე ადრე მილიციაში მუშაობდა. და ის ჩვენ მუშაობდი ჰესიფშენობას მომსახურებით ბარს. ეს მიშა იჭერდა ცებს ასწავლოდა. ერთად თანამშრომლებმა შეეგეთა. ბიჭო, მიშა მასწავლეთ რა იქნება ცებს როგორ იჭერდა. ბიჭო, რა ასე გითხარი, მაგრამ კაცი მილიციაში მუშაობდა და ხალხს იჭერდა და ამ წერტებს აჭერას რა უნდა. და
ერთი თანამშრომელს ჩამოართვეს მართლმსუფლება და გადიყვანა დირექტორ მეეზობოდ. დადადიანებული, დადიზა, ერთ დილას მიწახს. გურამი, გურამი, მოდიო, რაი არსე, ხომშვიდობა. აქანა ნაგავი ხომა, თავმოყრით და ვიღასაც წოვა და ხომა დაგინახია. მე ვუთხარი ასე, მე არ დამინახია, მაგრამ თქვენ ვიზე გახ მაინც ეჭვით. ერთი წუთი გავიდა. აი ეხა გავიდა ერთი წუთი. ძალიან ცუდია. წამწუხაროდ ერთი წუთი ამოიწურა. არ გაეღიმა ჟიურის. ბევრი დრო დავხარჯეთ ფიქრზე. ბევრი დრო დაიხარჯა ფიქრზე. ეს პრობლემა დღეს არ წამოჭრილა ამ განაცემის გასვლისთანავე ყოველთვის აქ ზოგიერთ მონაწილეს და უფრო სტრატეგიულად უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით დალაგებული ეს ისტორიები. მე დარწმუნებული რომ იქ ექნება რაღაცები ბატონ გურამს კიდევ და ცოტა მობილიზაცია გვაქვს ალბათ რომ აქ ყოველ წამს აქ მნიშვნელობა კი ბატონო რომ ერთი წუთი გვაქვს სამწუხაროდ აი ესე დამთავრდა დიდი მადლობა რომ მობრძანდით ბატონო გურამ აპლოდისმენტებით გავაცხადოთ ბატონო